გადავდივართ ხანგრძლივი პოტენციაციის განხილვაზე, რომელიც დღევანდელ ფიზიოლოგიაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ინტენსიურად შესწავლადი ფენომენია. გამომდინარე იქედან, რომ ითვლება, რომ უნდა არსებობდეს გარკვეული კავშირი ხანგრძლივ პოტენციაციასა და დასწავლასა და მეხსიერების განსაზღვრულ ფორმებს შორის. იქედან გამომდინარე, რომ ხანგრძლივი პოტენციაცია ინტენსიურად შეისწავლება ჰიპოკამპში, ნებამიბოძეთ შეგახსენოთ ჰიპოკამპალური ფორმაციის ძირითადი ამაგზნებელი გზები და სინაფსები, რომელიც ხშირად გამოიყენება ხანგრძლივი პოტენციაციის შესასწავლად. Ну, ზოგადად ალბათ უკვე გახსოვთ, რომ ჰიპოკამპალური ფორმაცია არის სტრუქტურათა ჯგუფი და ის მოიცავს ენტორინალურ ქერქს, დაკბილულ ხვეულს, საკუთრივ ჰიპოკამპს, სუბიკულუმს, პრედა პარასუბიკულუმს. ენტორინალური ქერქის ზედა შრის უჯრედები უდებენ საფუძველს პერფორირებულ გზას, რომელიც წარმოქმნის სინაფსებს როგორც დაკბილული ხვეულის გრანულარულ უჯრედებზე, ასევე CA3 და CA1 ველის პირამიდულ ნეირონებზე. თავის მხრივ, გრანულარული უჯრედების გზები, ბოჭკოები, რომლებიც ხავსისებრ ბოჭკოებად იწოდებიან, მიემართებიან დაკბილული ხვეულიდან CA3 ველისკენ და აქ მყოფი პირამიდული ნეირონების, აპიკალური დენდრიტების და ასევე ბაზალური დენდრიტების პროქსიმალურ უბნებზე წარმოქმნიან სინაფსებს. CA3 ველის ნეირონები კი თავის მხრივ აგზავნიან ეგრეთ წოდებულ შაფერის კოლატერალებს CA1 ველისკენ. და შაფერის კოლატერალები ჩვეულებრივ ამყარებენ კონტაქტს CA1 ველის ნეირონების როგორც აპიკალურ, ისევე ბაზალურ დენდრიტებზე. გარდა ამისა, არსებობს სხვა გზებიც და აღნიშნული გზების ერთიანობა უზრუნველყოფს სიგნალის გადამუშავებას ჰიპოკამპალური ფორმაციის შიგნით და სათანადო გზავნილის შექმნას სხვადასხვა კორტიკალური სტრუქტურებისკენ. თქვენ უკვე კარგად მოგეხსენებათ, რომ დღეს აღარ მიმდინარეობს დავა იმის შესახებ, რომ ჰიპოკამპი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სტრუქტურა უნდა იყოს ექსპლიციტური მეხსიერების ფორმირებისთვის. ცხადია, აქედან გამომდინარე, მასში მიმდინარე და მის სხვადასხვა გზაში აღმოცენებული და მიმდინარე ხანგრძლივი პოტენციაცია ძალიან საინტერესოა შესწავლის თვალსაზრისით, რამდენადაც, როგორც უკვე ვთქვი, შესაძლოა არსებობდეს გარკვეული კავშირი დასწავლასა და ხანგრძლივ პოტენციაციას შორის. ეხლა საინტერესოა იმ ფაქტის აღნიშნა, რომ პირველად ხანგრძლივი პოტენციაციის ფენომენი აღწერილი იყო 1937 წელს ბლისის და ლომოს მიერ. მათაც ეს ფენომენი თავდაპირველადვე აღწერეს ჰიპოკამპალურ ფორმაციაში, კერძოდ პერფორირებული გზის სინაფსებში დაკბილული ფასციის გრანულარულ უჯრედებზე. ეხლა ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ ბლისმა და ლომომ თავიანთ ექსპერიმენტებში გამოიყენეს in vivo მიდგომა, ანუ ექსპერიმენტებს ატარებდნენ ცოცხალ კურდღლებზე.
და პერფორირებული გზის სტიმულაციის პარალელურად იწერდნენ ეგრეთ წოდებულ პოპულაციურ პასუხებს. ანუ უჯრედთა ჯგუფის აქტივობით წარმოქმნილ პასუხებს. იმის და მიხედვით, თუ სად მოთავსდება ელექტროდი გრანულარული უჯრედების სომასა და დენდრიტებთან მიმართებაში, შესაბამისად ჩაწერილი პასუხი განსხვავდება თავისი ფორმით. კერძოდ, დენდრიტების დონეზე თუ ხდება რეგისტრაცია, მაშინ ჩაწერილი პასუხი იღებს აი ისეთ სახეს, როგორიც მოცემული არის სურათზე ზევით. და თვითონ აღნიშნული პასუხი გამოხატავს ერთის მხრივ იმ სინაფსურ პოტენციალს, რომელიც აღმოცენდება დენდრიტებზე პერფორირებული გზის ბოჭკოების მიერ წარმოქმნილ სინაფსებში. ასევე ამ პასუხზე აისახება გარკვეულწილად ეგრეთ წოდებული პოპულაციური სპაიკები. ანუ ფაქტიურად ის, რაც დაკავშირებულია გრანულარულ უჯრედებში მოქმედების პოტენციალის აღმოცენებასთან. განსხვავებით ამ დენდრიტების უბანში ჩაწერისგან, თუ კი ჩამწერი ელექტროდი მოთავსდება გრანულარული უჯრედების სომების დონეზე, მაშინ რეგისტრირებული პასუხი გარკვეულწილად განსხვავდება ამ დენდრიტების დონეზე რეგისტრირებული პასუხისგან. კერძოდ, ის გარკვეულ, ესე იგი, ნაწილობრივ კი არა, უნდა ითქვას, რომ არის ინვერტირებული, ანუ შემობრუნებული იმ პასუხისა, რომელიც აღირიცხა დენდრიტებში, და ისიც მოიცავს თავისთავად ძალიან კარგად გამოხატულ პოპულაციურ სპაიკს, რომელიც უკვე გითხარით, რომ მოქმედების პოტენციალს ასახავს, და ასევე აქვე, ისე იგი, აღირიცხება საკუთრივ სინაფსური პოტენციალიც. ეხლა ის ტიპი პასუხებისა განვიხილე იმიტომ, რომ როგორც ერთ, ისევე მეორე უბანში ახდენდნენ ბლისი და ლომო რეგისტრაციას, პოპულაციური პასუხების რეგისტრაციას, და შემდგომში აღნიშნული პასუხები ჩვენ კვლავ შეგხვდება. რა დაინახეს ბლისმა და ლომომ თავიანთ ექსპერიმენტებში? მათ შეამჩნიეს, რომ თუ პერფორირებულ გზას მიაწოდებდნენ გარკვეული ტიპის რიტმულ სტიმულაციას, კერძოდ სიხშირე რიტმის უნდა ყოფილიყო 10-15 წამში, და მსგავსი ტიპის გაღიზიანება მიეწოდებოდა დაახლოებით 15 წამის განმავლობაში, აღმოცენდებოდა შემდეგი მოვლენები. 1. პოპულაციური სპაიკის სწრაფ ზრდას ჰქონდა ადგილი უშუალოდ აი ამ რიტმული გაღიზიანების პროცესში. მეორე, რაც მნიშვნელოვანია, არის ის, რომ სპაიკის ხანმოკლე პოტენციაცია აღირიცხებოდა რიტმული გაღიზიანების შეწყვეტისთანავე. და მესამე, რაც ასევე მნიშვნელოვანია, არის ის, რომ აი მას შემდეგ, რაც ვთქვათ, გადიოდა ეს აი ძლიერი პოტენციაციის პერიოდი, ხშირად მოყვებოდა ამას სპაიკის დეპრესია, რომელიც შეიძლება გაგრძელებულიყო რამოდენიმე წამიდან ერთ წუთამდე. და ამას უკვე შემდგომ ჩვეულებრივ მოყვებოდა პოტენციაციის ფაზა, რომელიც შესაძლოა რამოდენიმე საათს გაგრძელებულიყო. და
მსგავსი გაძლიერება, ანუ პოტენციაცია პასუხებისა შეიმჩნეოდა როგორც სინაფსური პასუხებისთვის, ანუ პოპულაციური ამაგზნებელი პოსტსინაფსური პოტენციალებისთვის, როგორც აი აქ არის ნაჩვენები, ასევე სპაიკის კომპონენტისთვის, როგორც აი აქ არის გამოხატული. ამის პარალელურად კიდევ რაც გაანალიზეს და დაინახეს ჩანაწერებში იყო ის, რომ დროთა განმავლობაში აი ამ პოტენციაციის ფონზე ადგილი ჰქონდა პოპულაციური სპაიკების ლატენტურობის, ანუ მათი დადგომის დროის ძალიან შემცირებას. ეხლა ცხადია, იდგა ასე ვთქვათ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. აი იმ ტიპის სტიმულაცია, რიტმული სტიმულაცია, ნამდვილად იყო მიზეზი იმ მოვლენებისა, ვთქვათ, რაც აღმოცენდა შედეგად, თუ ეს იყო უბრალოდ დამთხვევა, ვთქვათ, და ადგილი ჰქონდა პასუხების რაღაც სხვა მიზეზით ფიზიოლოგიურ ზრდას და შესაბამისად ფენომენი არ იყო დაკავშირებული რიტმულ სტიმულაციასთან. ეს რომ გამოერიცხათ თავიანთ ექსპერიმენტებში, ბლისმა და ლომომ გამოიყენეს ორმაგი რეგისტრაცია. ერთი, ანუ პერფორირებული გზის სტიმულაციით იწერდნენ ჩვეულებრივად, როგორც პირამიდების, მაპატიეთ, გრანულარული უჯრედების სომების დონეზე პასუხს, ასევე იწერდნენ დენდრიტების დონეზე პასუხს და პერფორირებული გზის ამ მონაკვეთს ანიჭებდნენ რიტმულ ტეტანურ გაღიზიანებას. ხოლო ამისგან დამოუკიდებლად მათ გამოყვეს ეგრეთ წოდებული საკონტროლო გზა, რომელიც არ სტიმულირდებოდა რიტმულად და რომელშიც მიმდინარეობდა პასუხების პარალელურ რეჟიმში ჩაწერა. ხა, აქ კარგად არის ნაჩვენები პასუხები, რომელიც ჩაწერილია გრანულარული უჯრედების სომებში, სომების დონეზე და გრანულარული უჯრედების დენდრიტების დონეზე იმ გზაში, რომლის პოტენცირებაც ხდებოდა მოგვიანებით. Ну, პასუხები, რომელიც ნაჩვენებია, რეგისტრირებულია აი ამ რიტმული გაღიზიანების მინიჭებამდე 65 წუთით და 1 წუთით ადრე. ხოლო ქვედა ნაწილი პასუხებისა გვიჩვენებს იმას, თუ როგორ იცვლებოდა აი ამ რიტმული გაღიზიანების შემდგომ პასუხები სომის დონეზე და გრანულარული უჯრედების დენდრიტების დონეზე. ანუ ის, რაც ზემოთ ვთქვი, რომ მას შემდეგ, რაც ხდებოდა რიტმული გაღიზიანება, ამას მოყვებოდა თავიდან დათრგუნვა, ძლიერი დათრგუნვა პოპულაციური სპაიკებისა, ეს აი ამ სურათზეც კარგად ჩანს. შემდგომ კი ეს სპაიკი, ასე ვთქვათ, იზრდებოდა და გაზრდილი სახით ის ნარჩუნდებოდა გარკვეული დროის განმავლობაში. იზრდებოდა ასევე პოპულაციური ამაგზნებელი პოსტსინაფსური კომპონენტიც. შედარებისთვის აი ქვემოთ ნაჩვენებია ერთმანეთზე დადებული სურათი რიტმულ გაღიზიანებამდე ჩაწერილი პასუხისა და 45 წუთის შემდგომ აღრიცხული პასუხისა. ზუსტად მსგავსი დრო აღებული არის და მსგავს დროს ჩაწერილი პასუხები ნაჩვენებია სინაფსურ შრეში, ანუ დენდრიტების დონეზე. თუ ჩვენ დავაკვირდებით რიტმულ გაღიზიანებამდე და გაღიზიანებიდან 45 წუთის შემდგომ ჩაწერილი პასუხების
ეს ედნადებს, ასე ვთქვა, შევამჩნევთ, რომ 45 წუთის შემდეგაც კი ზრდა პასუხის ასე ვთქვა, სიდიდისა უფრო სწრაფად მიმდინარეობდა, ვიდრე თავდაპირველად, ანუ ვიდრე რიტმული გაღიზიანება მიენიჭებოდა ამ ექსპერიმენტულ გზას. პარალელურად, ჩვენ თუ გადავხედავთ, თუ რა ხდებოდა საკონტროლო გზაში, ნახავთ, რომ რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილება რიტმული გაღიზიანების შემდგომ პასუხებს არ ეტყობოდათ. და მართლაც, თუ შევადარებთ ფონურ და შემდგომ 45 წუთის შემდგომ ჩაწერილ პასუხს, აი იგივე ზრდის ფაზას მივაქცევთ ყურადღებას, ის დიდად არ განსხვავდება, სიჩქარე არ განსხვავდება იმისგან, რაც იყო ჩაწერილი ფონურად. ამ სურათზე ასევე ნაჩვენები არის, თუ რა მოსდიოდათ პოპულაციურ სპაიკებს, ანუ სომის დონეზე ჩაწერილ პასუხებს უშუალოდ რიტმული გაღიზიანების ფონზე. და როგორც აღნიშნული სურათიდან შეიძლებათ დაინახოთ, ზემოთაც, როგორც თქვი, ადგილი ჰქონდა პოპულაციური სპაიკის ამპლიტუდის ძალიან ძლიერ მომატებას ამ რიტმული გაღიზიანების პარალელურად. ანუ ფაქტიურად გამოვიდა ის, რომ მართლაც, ესე იგი, ეს ზრდის ეფექტი შეიმჩნეოდა უფრო მკვეთრად და მკაფიოდ, როგორც ამ პოპულაციური ამაგზნებელი პოსტსინაფსური პოტენციალების, ასევე პოპულაციური სპაიკების თვალსაზრისით, მხოლოდ და მხოლოდ იმ გზაზე, რომელსაც ენიჭებოდა რიტმული სტიმულაცია, ხოლო საკონტროლო გზაზე, რომელსაც რიტმულ სტიმულაციას არ ანიჭებდნენ, პასუხების მკვეთრი ცვლილება არ აღინიშნებოდა. და ამისა ბლისმა და ლომომ თავის ძალიან ისეთ კომპლექსურ ცდაში ისიც შეამოწმეს უკვე პოტენცირებულ, ასე ვთქვათ, გზას, ჰქონდა თუ არა შენარჩუნებული უნარი კიდევ უფრო მეტად განეცადა პოტენციაცია. და როგორც აი ამ გრაფიკიდან შეგიძლიათ დაინახოთ, პოპულაციური ამაგზნებელი პოსტსინაფსური პოტენციალების შეფასება აჩვენებს იმას, რომ პოტენციაციის, ანუ ერთხელობრივი რიტმული გაღიზიანების შემდგომ აღმოცენებულ პოტენცირებულ გზას თუ კიდევ დაამატებდნენ ტეტანურ გაღიზიანებას, მაშინ ის კიდევ უფრო ზედმეტად და მომატებულად პოტენციაციას იწვევდა. Ну, амис, ასე ვთქვათ, მაგალითი კარგად ჩანს თვითონ საკუთრივ პასუხებზე, რომელიც ჩაწერილია ისევ და ისევ ექსპერიმენტულ გზაში და საკონტროლო გზაში. ექსპერიმენტული გზის პასუხი სტიმულაციამდე, რიტმულ სტიმულაციამდე და სტიმულაციის შემდგომ კვეთრად განსხვავდება ერთმანეთისგან. როგორც ამაგზნებელი პოსტსინაფსური პოტენციალის ამპლიტუდის თვალსაზრისით, ანუ ასევე პოპ სპაიკის, ანუ პოპულაციური სპაიკის სიდიდის თვალსაზრისითაც. ხოლო ამისგან განსხვავებით, ასეთი მკვეთრი ზრდა პასუხებისა არ აღირიცხებოდა იგივე საკონტროლო გზაში, ანუ იმ გზაში, რომელსაც უშუალოდ არ ანიჭებდნენ ტეტანურ, ანუ რიტმულ გაღიზიანებას. მას შემდეგაც ბლისისა და ლომის მიერ ასე ძალიან ისე იგი დიდ მასშტაბში აღიწერა ისეთი ფენომენი, როგორიც იყო ხანგრძლივი პოტენციაცია, ბუნებრივია ძალიან ბევრი მეცნიერი ჩაერთო
ამ ფენომენის კვლევაში. Და აღმოჩნდა, რომ სხვადასხვა ტიპის ტეტანური გაღიზიანება შესაძლებელი იყო გამოგვეყენებინა იმისთვის, რომ ჩაგვეჭერა ხანგრძლივი პოტენციაციის მოვლენა. ძირითადად ექსპერიმენტების უმეტესობაში იყენებდნენ ორ განსხვავებულ მოვლენას. ერთი ეს არის ეგრეთ წოდებული მაღალ სიხშიროვანი გაღიზიანება, რომელიც შეიძლება იყოს 100 ჰერცი და შესაბამისად თუ რომელ გზას იკვლევენ ჰიპოკამპში, ან კონკრეტულად ხანგრძლივი პოტენციაციის, ვთქვათ, რომელ ფორმას სწავლობენ, შესაძლოა სხვადასხვა რაოდენობის ეგრეთ წოდებული ტრეინი, ანუ მთლიანად აი ეს რიტმული გაღიზიანების ერთი ზალპი მიანიჭონ ამა თუ იმ გზას. გარდა ამისა, ხშირად გამოიყენება ასევე ტეტანური სტიმულაცია, რომელსაც სხვანაირად თეტა, ასე ვთქვათ, აფეთქებების სტიმულაციას უწოდებენ. ინგლისურად ეს არის theta burst stimulation. გამომდინარე იქიდან, რომ თეტა რიტმი ჩვეულებრივ ჰიპოკამპში აღმოცენდება ხოლმე, აი რაღაც გარემოს კვლევის პროცესებში, იფიქრეს, რომ თეტა რიტმი გამოეყენებინათ ასევე ხანგრძლივი პოტენციაციის გამოსაწვევად. და მართლაც აღმოჩნდა, რომ მსგავსი ტიპის რიტმული გაღიზიანება ახერხებდა პასუხების პოტენციაციას. ეხლა, ანუ ჩვენ თვითონ თუ შევხედავთ საკუთრივ ტრეინს, დავინახავთ, რომ ის შედგება მაღალი სიხშირით მინიჭებული სტიმულაციების ჯგუფისგან, და ასეთი ჯგუფები მე გაერთიანებულია საშუალოდ 5 ჰერცის სიხშირით. და სწორედ ამიტომაც ქვია მსგავსი ტიპის სტიმულაციას თეტა აფეთქებების სტიმულაცია. ეხლა ერთი მომენტი. ანუ ფაქტიურად გამოვიდა, რომ გარკვეულწილად აი ეს ხანგრძლივი პოტენციაცია უნდა ყოფილიყო დაკავშირებული დასავლასთან და მეხსიერებასთან. და ამას გააჩნდა თავისი სერიოზული არგუმენტები. კერძოდ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამ არგუმენტებიდან არის ის, რომ ერთი ხანგრძლივი პოტენციაცია, თუმცა შეიძლება სხვა სტრუქტურებშიც იყოს გამოწეული, მაგრამ მაინც ყველაზე უფრო ადვილად გამოიწვევა ჰიპოკამპში, რომელიც ექსპლიციტური მეხსიერების უმნიშვნელოვანესი სტრუქტურაა. გარდა ამისა, როგორც თქვი, theta burst stimulation, ანუ ამ თეტა რიტმით მიწოდებული რაღაც განსაზღვრული სტიმულაცია, იწვევს ხანგრძლივ პოტენციაციას, და ამასთანავე ჰიპოკამპში სწორედ თეტა რიტმი აღმოცენდება ხოლმე, როდესაც იგივე ორგანიზმი გარემოს კვლევას აწარმოებს. ასევე უნდა ითქვას, რომ ჰიპოკამპალური ხანგრძლივი პოტენციაცია ითრგუნება იგივე ინჰიბიტორებით, რომლებიც აინჰიბირებენ ჰიპოკამპთან დაკავშირებულ დასავლის ფორმებს. და ასევე მთელი რიგი ბიოქიმიური ცვლილებები, რომლებიც აღწერილია ხანგრძლივი პოტენციაციის დროს, ვლინდება ასევე დასავლის პროცესებშიც. მართალია, პირდაპირი დამამტკიცებელი საბუთი იმისა, რომ ხანგრძლივი პოტენციაცია დაკავშირებულია დასწავლისა და მეხსიერების ფენომენთან, არ არსებობს, მაგრამ მაინც მას განიხილავენ როგორც ერთ-ერთ სერიოზულ შესაძლო მექანიზმს, რომელიც
explicituri დასწავლის განსაზღვრულ ფორმებთან უნდა იყოს დაკავშირებული.